Dinamo stadionze ეჭ ხუბა ბარე. ე ოპა ოპა. დავაი ნაზი, დავაი. ფეხი მერე ხელი. ჩოგუ აზრა. ო, ე თამაში. უყურე უყურე მიდი შედი მიწევი ნაზი დრო აჩქუბი ნაზი. ნაზი ხელები. შედი, შედი ახლა ხელი. კარგია! მალადე, მალადე. გაუგზელე ხელით ახლა. შეუთირა, მიდი, მიდი, მიზია, მიზია, მიზია. ხელით ისევ, ხელით ისევ, შედი. ხელით ისევ. ხელით ისევ, ხელით. ხელით ნაზი. დაგო ნაზი, დავაი, დავაი. შეუთირა ნაზი. Види, види, викави, викави. Викави, викави, викави. Хасан, викави, пита пир, ну мисте, Хасан, викави, бичо. დამატებითია. ვი სადგარ გიქენია? აი გაფრილება ეგრე. დავა ნაზი გინ. კარგი ხარ. დავა გინ გინ. გინ გინ აა იუნოსანი. ვან. ეს არ არის დათმა რატო? ეგ აქ ღიებს უყავს, ო. ღიებს უყავს, ღიებს არ შეიძლება ეს. ახფე. ღიებს უყავს, ღია. დარბი, გულში დარბი, რა, რა. ნაზი. მესამე
ცილებს უკავს, გაცილე. კარგიხა. კარგიხა, ნასი. დო. აჰა, გორიშენიშვილს.